Neanche, neppure, nemmeno. სამივე სიტყვა სინონიმებია და შეიძლება ქონდეს ერთი მნიშვნელობა. მაგალითად, non ho visto neanche Tamara, non ho visto nemmeno Tamara, non ho visto neppure Tamara. სამივე წინადადება ნიშნავს თამარაც კი არ მინახავს. ძირითად შემთხვევაში ზმნის შემდეგ გამოიყენება ეს სიტყვები. ყველაზე ხშირი ფორმაა. მაგალითად, non πλიუს ზმნა პლუს neanche, nemmeno, neppure. მაგალითად, non ho mangiato neanche un pane. პურიც კი არ მიჭამია. ან კიდევ, non ho capito nemmeno una parola. ერთი სიტყვაც კი ვერ გავიგე. Non ho neppure il tempo. დროც კი არ მაქვს. ეს სიტყვები ასევე შეიძლება გამოვიყენოთ მარტივ პასუხადაც. მაგალითად, io non vado al cinema e tu neanch'io. მე არ მივდივარ კინოში და შენ არც მე. მაშინ, როდესაც ამ სიტყვებს ვიყენებთ წინადადების დასაწყისში, აქ უკვე non არ გვჭირდება, ანუ უარყოფითი ფორმა non არ გვჭირდება. მაგალითად, neanche Tamara è venuta. არც თამარა მოსულა. Nemmeno russa capisce. რუსასაც არ ესმის. დღეისთვის სულ ეს იყო, ჩემი გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ჩაო.